Солемади формები ჩდილები და სილუეტები ჰოლივუდული ფოტოგრაფის განსხვავებული ხედვა თბილისურ ფოტოსესიაზე. ქართულ მეგობართან ხუთი დღის წინ რა ჩამოსული ემის პრიზიორი ჯეიმს ჰიგინსონი ბერლინსა და ამერიკაში დაწყებულ ფოტოპროექტებს საქართველოში აგრძელებს. პოსტმოდერნიზების წარმომადგენელი ფოტოგრაფის ფირზე აღბერტილი ადამიანის არაპროპორციული სხეულის სილამაზე. ნახეთ კეთე ოქროშვილის სიუჟეტში. Სხეულით გამოსახული შინაგანი სამყარო, ემის დაჯილდოების პრიზიორი ჰოლივუდელი ფოტოგრაფის განსხვავებული და უცნაური ხედვა. სარეკლამო სტუდია L Group-მა საქართველოში მეგობართა სტუმრად ხუთი დღით ჩამოსული ფოტოხელოვანის თბილისურ ფოტოსესიას უმასპინძლა. ეხლა მიმდინარეობს ფოტოგადაღება, მას ჩამოსული ჰოლივუდიდან ცნობილი ფოტოგრაფი ემის მახლობელი ჯეიმს ჰიგინსონი, რომელიც მუშაობს ერთად სერიოზულ ნამუშევარზე. ეს არის ევროპული ტურნე და საქართველოში ამის გაგრძელება, ასე ვთქვათ. ვიყავი ერთადერთი მთელი უნივერსიტეტიდან, ვინც მოხვდა მასთან გუნდში. ხუთი თვის განმავლობაში ვაკეთებდი სხვადასხვა პროექტებს, მუშაობდით უამრავი გადაღებები მის სტუდიაში. ბოლოს გადავწყვიტე, რომ გარკვეული პერიოდის ჩამოსულიყავი თბილისში და გადავწყვიტე, რომ არ იქნებოდა ცუდი, რომ ჩამოსულიყო ისიც. Ну, სამი დღის უკან ჩამოვიდა ჩემთან სტუმრად. ერთი შეხედვით ცვალებადი ფორმები, ფიგურები და სილუეტები პოსტმოდერნიზმის წარმომადგენელი ფოტოგრაფის ნამუშევრებს მეტ აბსტრაქტულობასა და კონცეპტუალურობას სძენს. ფოტომოდელის ასაკის, სქესი, კანისფერი და არაჯანსაღი სხეული ჯეიმს ჰიგინსონისთვის უმნიშვნელოა. ჩვიბეწლიანი სტაჟის მქონე ფოტოგრაფისთვის მთავარი მიზანი ფირზე აღბეჭდილი სილამაზის გარდაქმნის შეცნობაა. I'm here in Georgia in Tbilisi. Tbilisi პირველად ვიმყოფები აქნის შესაძლებელი ფიგურებსა და სხეულებს ვეძებ, რომლებიც ადამიანებს სილამაზის აღქმაში დაეხმარებათ. ჩვენს ნამუშევრებს ყურადღებით თუ დააგვირდებით, შეამჩნევთ, რომ სხეულის ფორმები განსხვავებულია, რადგან ისინი შავი ფონით იცვლება. გადაღებებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ვატარებ. შემდეგ კი ყველაფერს ფირზე აღმოჩნდა და სერიების სახით გამოვცემ. ჩვენს ფოტოებში ადამიანებისა და უბრალოდ ქალისა და მამაკაცის სხეულებს შორის მსგავსებებია ჩვენები. ამერიკის შეერთებული შტატების, გერმანიისა და საქართველოს შემდეგ ჯეიმს ჰიგინსონი ფოტოსესიებს კიდევ რამდენიმე ქვეყანაში განახორციელებს, თუმცა სად გამოიფინება ჰოლივუდელი ფოტოგრაფის ფოტონამუშევრები და ვიდეო ინსტალაცია ჯერჯერობით უცნობია.